საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვიწყებთ ჟანგბადის შესწავლას. როგორც მოგეხსენებათ, ჟანგბადი ყველაზე გავრცელებული ელემენტია დედამიწაზე. ის მთელი ელემენტების 49% შეადგენს მასით. და გარდა ამისა, დიდი რაოდენობით ჰაერშია გავრცელებული თავისუფალი სახით, O2-ის სახით. და შედის ისეთი მნიშვნელოვანი ნივთიერების შემადგენლობაში, როგორიც გახლავთ წყალი. გარდა წყლისა, ჟანგბადი შედის თითქმის ყველა სასიცოცხლო მნიშვნელობის ნივთიერებებში, როგორიც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები. და დედამიწის ქერქში არსებული მინერალების უმრავლესობა შეიცავს ჟანგბადს. არაცოცხალი სამყაროს მთავარი ნივთიერება ეს სილიციუმის ოქსიდია, სილიციუმ O2, რომელიც ასევე დიდი რაოდენობით შეიცავს ჟანგბადს. ასე რომ ჟანგბადი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ელემენტია, თანაც ძალიან დიდი სასიცოცხლო მნიშვნელობის ელემენტია, რის გარეშეც არ მიმდინარეობს ცოცხალ ორგანიზმებში არანაირი პროცესი, სულ თქვა ეს არის ჟანგბადის მონაწილეობით მიმდინარე ჟანგვააღდგენის რეაქცია, ნელი ჟანგვის პროცესები მიდის ორგანიზმში. არაცოცხალ ბუნებაში მცენარეული და ცხოველური ორგანიზმების ლპობის და ხრწნის პროცესიც ჟანგბადის თანაობით მიმდინარეობს. და გარდა ამისა, ჟანგბადის თანაობით ხდება წვის პროცესები, რაც დედამიწაზე და ყოფა ცხოვრებაში ენერგიის წყაროს წარმოადგენს. ჟანგბადი ეს გახლავთ პერიოდულ სისტემაში მეექვსე აჯგუფის ელემენტი. მეექვსე აჯგუფის ელემენტი, რომლის გარდაც ამ ქვეჯგუფში, მეექვსე აჯგუფში შედის ჟანგბადი, გოგირდი, სელენი, ტელური და რადიოაქტიური პოლონიუმი. ყველა მათგანს აერთიანებს ის, რომ გარეშრეზე მათ აქვთ 6 ელექტრონი. ანუ დასრულებამდე ჟანგბადს აკლია 2 ელექტრონი. მისი გარეშრე, ის არის მეორე პერიოდის ელემენტი, 2 შრე აქვს, გარეშრე მისთვის მეორე შრეა და გამოიყურება შემდეგნაირად: 2S2, 2P4. და რადგანაც გარეშრეზე მეორე შრეზე ზოგადად D ქვედონი არ არსებობს, ამიტომ ჟანგბადს აქვს მხოლოდ 2 გაუწყვილებელი ელექტრონი, 2 ელექტრონი აკლია გარეშრის დასრულებისთვის. ის ნაერთებში, როგორც წესი, 2-ვალენტიანია. როგორც წესი, ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს 3-ვალენტიანი, მაგალითად, როდესაც წყლის მოლეკულა მჟავას წყალბადს, პროტონს იერთებს და ჟანგბადის ხარჯზე დონორულ აქცეპტორულად. ამ შემთხვევაში ჟანგბადი უკვე 3-ვალენტიანია. რაც შეეხება მის ელექტროუარყოფითობას, ის მეორე ადგილზე ელექტროუარყოფითობით ფტორის შემდეგ. ეს იმას ნიშნავს, რომ ფტორთან ნაერთში ის ამჟღავნებს ელექტროდადებითობას, ანუ ის მისი ჟანგვის ხარისხი დადებითია O2-ში. და გარდა ფტორთან ნაერთისა, ყველა დანარჩენ ნაერთში, დანარჩენ ელემენტებთან, მისი ჟანგვის ხარისხი შეიძლება იყოს -2 უდიდეს უმრავლესობაში, -1 შეიძლება იყოს ეს პეროქსიდებში და ესე იგი 0-ია თვითონ თავისუფალ მდგომარეობაში. ანუ მისი ჟანგვის ხარისხი, ჟანგბადი ჟანგვის ხარისხი -2-დან +2-მდე იცვლება, 0-ის გავლით, რა თქმა უნდა. -2-დან -1, 0, +2. რაც შეეხება რასთან ურთიერთქმედებს ჟანგბადი, აღსანიშნავია, რომ ჟანგბადი გარდა 3 ინერტული აირის, ეს არის ჰელიუმი, ნეონი და არგონი, აი ამ 3 ინერტული აირის გარდა, თითქმის ყველა დანარჩენ ელემენტებთან წარმოქმნის ოქსიდებს, ნაერთებს, მაგრამ ყველა ოქსიდი პირდაპირ ხერხით არ მიიღება. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? ნებისმიერი ელემენტი შეიძლება ჟანგბადში დავწვა და მივიღოთ ოქსიდი. ასე არ არის. მხოლოდ უშუალოდ, ანუ პირდაპირ ხერხით ის არ ურთიერთქმედებს
ჰალოგენებთან, მე7 ჯგუფის ელემენტებთან და ოქროსთან და პლატინის ოჯახის მეტალებთან. მათი ოქსიდები არსებობს, შეიძლება მივიღოთ ოღონდ არაპირდაპირი გზით. რაც შეეხება ჟანგბადის იზოტოპურ შედგენილობას, მას სამი იზოტოპი გააჩნია, ეს არის O16, O17, O18. ანუ მასური რიცხვი 16, 17, 18. ბირთვის მუხტი 8, ანუ ზეთი ეს არის 8 ტოლი, პლუს 8, 8 პროტონია ბირთვში. და რაც შეეხება მას, რომ რომელი რა რაოდენობით არის, ყველაზე დიდი რაოდენობით 99-98% არის, მიასედი პროცენტი არის ჟანგბადი, O16, ამიტომ საშუალო, ფარდობითი საშუალო მასა მისი 16 ტოლია, აერიანი 16 ტოლია. ჟანგბადი თავისივე მეორე ატომს უკავშირდება საზიარო ელექტრონული წყვილებით, წარმოქმნის მარტივ ნიუთიერება O2-ს და გარდა ამისა ჟანგბადი წარმოქმნის კიდევ მეორე მარტივ ნიუთიერებას, ეს გახლავთ ოზონი O3. ესე იგი ჟანგბადი ორ მარტივ ნიუთიერებას, ჟანგბადს და ოზონს წარმოქმნის. აქ ალოტროპიის მიზეზი არის მოლეკულაში ატომთა განსხვავებული რიცხვი. როგორ მიიღება ლაბორატორიაში ჟანგბადი და როგორ მიიღება მრეწველობაში ჟანგბადი? ჟანგბადი ლაბორატორიაში მიიღება ისეთი ნივთიერებების დაშლით, რომლებიც ადვილად იშლებიან და რომლებიც თავისთავად ცხადია ჟანგბადს შეიცავენ. ასეთი ნივთიერებები გახლავთ: კალიუმ პერმანგანატი, არის ბერთოლეს მარილი, კალიუმ ქლორ O3, წყალბადის პეროქსიდი, წყალბადის ზეჟანგი და არის კიდევ ესეთი კალიუმის ნიტრატი, კალიუმის გვარჯილა და ზოგადად გვარჯილები, კალიუმის და ნატრიუმის გვარჯილები იშლებიან და თავისუფალ ჟანგბადს გამოყოფენ. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ შემდეგ ჟანგბადის მიღება ლაბორატორიაში და მისი თვისებებიც. ჟანგბადი არის ჰაერზე ოდნავ მძიმე, მისი ფარდობითი მოლეკულური მასა 32-ია, ჰაერის არის 29, წყალში მცირედ იხსნება, ეს ასმოცულობა წყალში იხსნება 3.1 მოცულობა ჟანგბადი. ის არის თავისთავად ცხადია აირი, უფერო, უსუნო, უგემო აირი. ჰაერში 21%-ია მოცულობით, მასით 29%-ია, 23%-ია. და ის საკმაოდ აქტიური არამეტალია, მაღალია მისი აქტიურობა და ამას მოწმობს ის, რომ ჰაერში მიდის სხვადასხვა წვის რეაქციები. როგორც აღნიშნეთ, ის გარდა ინერტული აირებისა, ჰელიუმის, ნეონის და არგონის, ყველა არამეტალთან და მეტალთან წარმოქმნის შესაბამის ნაერთებს სხვადასხვა პირობებში და ჩვეულებრივად ჰაერზეც ზოგიერთი ნივთიერება, ზოგიერთი მარტივი ნივთიერება ადვილად იჟანგება, ასეთები არიან ტუტე მეტალები, ამიტომ ტუტე მეტალებს ჩვენ ზეთის ფენის ქვეშ ვინახავთ. და რაც შეიძლება, როდესაც ტუტე მეტალს სუფთა ჟანგბადში დავწვავთ, გარდა ლითიუმისა, ტუტე მეტალები გახლავთ ეს პირველი აჯგუფის ელემენტებია, ლითიუმიდან დაწყებული, ლითიუმის გარდა დანარჩენები გვაძლევენ არა ოქსიდებს, არამედ პეროქსიდებს და ჰიპეროქსიდებს. მხოლოდ ლითიუმი წარმოქმნის ჟანგბადში წვის დროს ოქსიდს. ჟანგბადი ურთიერთქმედებს წყალბადთან, ანთებული წყალბადი სუფთა ჟანგბადში უფრო ინტენსიურად აგრძელებს წვას წყლის წარმოქმნით. ასევე კარგად იწვის სუფთა ჟანგბადში ნახშირი. ასევე ფოსფორი. გოგირდი. მეტალებიდან, როგორც აღნიშნეთ,
ნატრიუმი მაგალითად სუფთა ჟანგბადში გვაძლევს არა ოქსიდს, არამედ პეროქსიდს, ნატრიუმ 2. ნატრიუმ O2. შეფოთიში. ცოტა ხანს გავჩერდით რა აი აქ ამას წავშლი. პეროქსიდი უნდა დავწერო ხო და შეცდომით წერდი. დიახ, დიახ, აქედან. ნატრიუმი, როგორც აღნიშნეთ, ჟანგბადში წვისას წარმოქმნის პეროქსიდს. ნატრიუმ 2 O 2 ასევე კალიუმი, კალიუმის ჰიპეროქსიდს წარმოქმნის და ასე შემდეგ. ჟანგბადში იწვის ისეთი მეტალი, როგორიც არის რკინა, რომელიც ჩვეულებრივ ჰაერზე ხოლო ტენიენის თანაობით იჟანგება, მაგრამ თუ სუფთა ჟანგბადში გავარვარებულ რკინას ჩაუშვებთ, ის აგრძელებს ინტენსიურ წვას და გავარვარებული ნაპერწკლების სახით წარმოიქმნება მისი ოქსიდი, უბრალოდ შერეული ოქსიდია ეს, ერთი კონკრეტული ოქსიდი არ არის, ფერუმ 3O4. ეგრეთ წოდებული რკინის ხენჯი, რომელიც ორი ოქსიდის ფერუმ O-ს და ფერუმ 2-ის O3-ის ერთობლივი პროდუქტია. გარდა მარტივი ნივთიერებებისა, მეტალების და არამეტალების, ჟანგბადში იწვის რთული ნივთიერებებიც. მაგალითად, ჩვენ ყოველდღურად ვწვავთ ბუნებრივ აირს, რომლის მთავარი შემადგენელი გახლავთ მეთანი, CH4, და მისი წვის დროს გამოიყოფა ნახშირორჟანგი, წყლის ორთქლი და დიდი რაოდენობით სითბო, რის გამოც ჩვენ ყოველდღურად ამ რეაქციას ახორციელეთ. CH4 პლუს O2, ეს გახლავთ მეთანი, ბუნებრივი აირის მთავარი შემადგენელი კომპონენტი, მიიღება CO2 და H2O. პლუს Q, რის გამოც კიდევ მეორე ამ რეაქციას ვატარებ ჩვენ ყოველდღურად. როდესაც რთული ნივთიერები წვის რეაქციას ვადგენთ, აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ ამ რთულ ნივთიერებაში შემავალი თითოეული ელემენტი, მაგალითად H2S-ი, როცა დავწვავთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ წალბადიც ჟანგბადს ადვილად უერთდება, გოგირდიც იწვის ერთიც და მეორეც, ამიტომ შესაბამისი ოქსიდები მიიღება. მიიღება H2O პლუს SO2. თუ მაგალითად არასაკმარისი იქნება ჟანგბადი, ჟანგბადის არასაკმარისი პირობების შემთხვევაში, მაშინ შეიძლება გოგირდი დარჩეს დაუწვავი, თავისუფალი გოგირდი მივიღოთ და წყლის ორთქლი მივიღოთ. ერთი სიტყვით, აი ამ ასეთი ანალოგიური პროცესები მიდის ცოცხალ ორგანიზმებშიც, როგორც ვიცი, ცოცხალ ორგანიზმში შედის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, რომლებიც შეიცავენ ელემენტ ნახშირბადს, წყალბადს, ჟანგბადს, ცილაში აზოტი შედის და კიდევ გოგირდიც შედის. აი ამ მათი წვის დროსაც ჩვენ ამოვისუნთქავთ ნახშირორჟანგს და წყლის ორთქლს, რომელიც თავისთავად ცხადია ამ რთული ნივთიერებების ნელი ჟანგვის პროცესში წარმოიქმნება ცოცხალ ორგანიზმებში. და აქედან გამომდინარეობს, რომ ამ წვის დროს CO2 და წყლის ორთქლი გამოიყოფა. რა განსხვავებაა ერთი უნდა ავშვათ ნელ ჟანგვასა და წყლას შორის? უკვე აღნიშნე, რომ ეს ცოცხალ ორგანიზმებში მიდის ნელი ჟანგვის პროცესი, ანუ ნივთიერებების ჟანგბადთან ურთიერთქმედების პროცესი. ამ დროსაც ენერგია გამოიყოფა. წვაც, რა თქმა უნდა, ჟანგვის პროცესია, მაგრამ წვა და ნელი ჟანგვა განსხვავდება იმით, რომ წვას თან ახლავს აალებაც, ანუ სწრაფი ჟანგვის პროცესი მიმდინარეობს. წვა, ეს არის სწრაფი ჟანგვის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს სითბოს და სინათლის გამოყოფით. ხოლო ცოცხალ ორგანიზმში ნელი ჟანგვის პროცესი და ზოგადადაც შეიძლება ცოცხალ ორგანიზმში არ იყოს, მაგრამ ჰაერზე ხდებოდეს ნელი ჟანგვის პროცესი ამა თუ იმ ნივთიერებისა, აი ნარჩენების წყობის აღწნის შედეგად, ამ დროს სითბო გამოიყოფა, აალება არ ახლავს თან.
და ამ სითბოს ხარჯზე ხდება ორგანიზმის ცხოველმოქმედება, ნაწილი ხმარდება, აი ორგანიზმის ცხოველმოქმედებას, ნაწილი სამარაგო სახით ნუკლეინის მჟავებში აკუმულირდება და როდესაც ორგანიზმს გარკვეული საკვები არ მიეწოდება, მაშინ ხდება ორგანიზმის ცხოველმოქმედება დაგროვილი ენერგიის ხარჯზე. Როგორც აღნიშნეთ, ჟანგბადი იმის გამო, რომ ესე იგი ცუფთა ჟანგბადში ინტენსიურად მიდის წვის და ჟანგვის პროცესები, ამ მიზნით ჟანგბადი გამოიყენება გარდა საწვავის წვისა მეტალურგიაში, მაგალითად ფოლადის გამოდნობის დროს თუჯისგან, ფოლადისში სხვადასხვა მინარევების შემცირების თვალსაზრისით მიზნით ჩატვირთავენ, უფრო სწორად ესე იგი ამ პროცესს ატარებენ სუფთა ჟანგბადის არეში. თვითონ დუჯის გამოდნობის პროცესშიც აღმდგენის CO2-ს რაოდენობის გაზდის მიზნით, ანუ პროცესის ინტენსიფიკაციის მიზნით, ჰაერს უშვებენ, რომელიც გამდიდრებულია ჟანგბადით. ჟანგბადი გამოიყენება კიდევ მეტალების ჭრის და შედუღების საქმეში. აღნიშნეთ, ჩვენ წყალბადის შესწავლის დროს, წყალბადი სუფთა ჟანგბადში როცა იწვის, 3000 გრადუსი ტემპერატურა ვითარდება და ამ პირობებში მეტალების ჭრა და შედუღება შეიძლება ერთმანეთთან. ასევე აცეტილენის წვის დროსაც სუფთა ჟანგბადში დიდი ტემპერატურა გამოიყოფა და ამ დროს ლითონები, მეტალები შეიძლება გადავჭრათ კიდეც და შევადუღოთ ერთმანეთთან. ასე რომ ჟანგბადს ძალიან დიდი პრაქტიკული დანიშნულება აქვს, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ ის სიცოცხლისთვის აუცილებელ ნივთიერებას წარმოადგენს. ახლა ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ცდები ლაბორატორიაში ჟანგბადის მიღების შესახებ და მისი ქიმიური თვისებების შესახებ. ჟანგბადი ლაბორატორიაში, როგორც აღნიშნეთ, სხვადასხვა ხერხით მიიღება. ჩვენ მას მივიღებთ კალიუმის პერმანგანატის დაშლის საშუალებით და კალიუმის პერმანგანატის დაშლის რეაქცია შეგვიძლია შემდეგნაირად გამოვსახოთ. იშლება კალიუმის მანგანატად. ეს ჟანგო აღდგენითი რეაქციაა მანგანუმ O2-ად და გამოიყოფა თავისუფალი ჟანგბადი. აი ამ ჟანგბადს ჩვენ შევაგროვებთ და ნახავთ ცდებს ჟანგბადის მონაწილეობით. სუფთა ჟანგბადში როგორ ხდება ზოგიერთი ნივთიერების წვა. ახლა მივიღოთ ჟანგბადი და შევისწავლოთ მისი თვისებები ექსპერიმენტულად. თქვენ იცით, რომ ჟანგბადის ლაბორატორიაში მიღების ხერხი, ეს არის ზოგიერთი ჟანგბადშემცველი ნაერთების დაშლა. ასეთი გახლავთ ერთ-ერთი კალიუმის პერმანგანატი, კალიუმ მანგანუმ O4, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ცნობილია მარგანცოყის სახელწოდებით. ამ ფხვნილის გახურებით მიიღება კალიუმის მანგანატი, მანგანუმ O2, მანგანუმ 4-ის ოქსიდი და ჟანგბადი. აი ამ სინჯარაში ჩაყრილია კალიუმის პერმანგანატი. ახლა ის გავაცხელოთ და გაცხელებისას დაიშლება და შევაგროვოთ ჟანგბადი ქიმიურ კოლბებში. ახლა შენ ვიდრე დაგროვდება ამ კოლბაში ჟანგბადი, ნახოთ, აი ამ კოლბებში გვაქვს შეგროვილი ჟანგბადი, რომ ზოგადად ჟანგბადის ქილის ავსება ჟანგბადით შეგვიძლია შევამოწმოთ ეგრეთ წოდებული მჟუტავი კვარით. აი მჟუტავ კვარს, თუ მჟუტავი კვარი ეს არის ნახშირი გავარვარებული, აგერ ნახშირი ღერო გვიჭირავს მერქნის, გავახუროთ და აი ესეთი მჟუტავი, რომელიც უკვე აღარ იწვის ჰაერზე და გავარვარებულია, ჩაუშვათ ქილაში. აი შეხედეთ, ესე იგი ეს ქილა ჟანგბადით არის სავსე. ასე შეიძლება შევამოწოთ მეორე ქილაშიც და აი ამ ქილაში, რომელშიც ახლა ჩაშვებულია და გროვდება, ნახოთ აბა
თუ დაგროვდა, ჯერ ჟანგბადი აქ არ დაგროვილა. Ну, ვაცალოთ ამას დაგროვება, დაგროვდება. Манამდე ჩვენ ამ დაგროვილი ჟანგბადით სავსე ქილებში ნახოთ რეაქციები, რომლებიც ჟანგბადის არეში მიმდინარეობს უფრო ენერგიულად, ვიდრე ჩვეულებრივ ჰაერს. ეს არის ზოგიერთი ნივთიერების წვა. Магалита, ჩვენ ახლა ვნახავთ ჟანგბადში ფოსფორის წვის რეაქციას და გოგირდის წვის რეაქციას. Აი ფოსფორი, ეს გახლავთ წითელი ფოსფორი. მოვათავსოთ ეგრეთ წოდებულ მეტალის კოვზზე. Მეტალი ეს არის მეტალის კოვზი, რომელიც ნივთიერებათა საწვავად გამოიყენება, მყარი ნივთიერების საწვავად. მოვათავსოთ ეს ფოსფორი. ჩაუშვათ ჟანგბადის სავსე ქილაში. ნახეთ, რომ სუფთა ჟანგბადში ფოსფორის წვა გაგრძელდა ძალიან ინტენსიურად, უხვი თეთრი კვამლის წარმოქმნით. ეს თეთრი კვამლი გახლავთ ფოსფორის წვის შედეგად წარმოქმნილი ფოსფორ 5-ის ოქსიდი, ეს მყარი ნივთიერება, ამიტომ ყვამლის სახით მოგვევლინა, უწვრილესი ნაწილაკების სახით წარმოიქმნა. და ახლა ნახოთ კიდევ გოგირდის წვა ჟანგბადში. აი, ანთებული გოგირდი შევიტანოთ ჟანგბადით სავსე ქილაში. რეაქცია ყურადღება, წვა გაგრძელდა ინტენსიურად. იწვის გოგირდი ცისფერი ალით. აქ არ გროვდება ესეთი თეთრი ფერის კვამლი, იმიტომ რომ გოგირდის წვის დროს წარმოიქმნება აირადი გოგირდოთხის ოქსიდი, რომელიც აირია, უფერო აირია, ამიტომ აი დამთავრდა ჟანგბადი, გამოილია და ჩაქრა გოგირდმა, შეწყვიტა წვა. ანალოგიურად შეიძლება სხვა ნივთიერებების წვის პროცესის ნახვაც. თუ ავიღებთ შესაბამისად, მაგალითად კინაც კი შეიძლება, თუ გავავარვარებთ და სუფთა ჟანგბადში ჩაუშვებთ, ისიც აგრძელებს წვას ნაპერწკლების წარმოქმნით. ეს ნაპერწკლები მყარი კინის ოქსიდებია. ამრიგად დღეს ჩვენ შევისწავლეთ ჟანგბადი, მისი ფიზიკური თვისებები, ქიმიური თვისებები, მიიღება ლაბორატორიაში, რაც შეეხება მრეწველობაში, ჟანგბადი მიიღება ჰაერის გათხევადებით, მაღალი წნევის ქვეშ ჰაერი თხევადება და მისი -200 გრადუსამდე აციებენ, კუმშავენ ჰაერს. ჟანგბადი და აზოტია ძირითადად ჰაერში, აზოტი -196 გრადუსზევით უკვე აირად მდგომარეობაშია და გამოხდით, ჯერ აზოტი აორთქდება, შემდეგ რჩება ჟანგბადი, რომლის დუღილის ტემპერატურა -183 გრადუსია და შემდეგ უკვე რჩება ჟანგბადი თხევადი, რომელსაც აორთქლებენ, ჩატვირთავენ ბალონებში და იყენებენ სხვადასხვა დანიშნულებისათვის. ერთ-ერთი გამოყენების სფერო არის მედიცინა, თუმცა მედიცინაში წყლის ელექტროლიზით მიღებულ ჟანგბადს იყენებენ, როგორც უფრო სუფთას, მას მინარევი სახით არ აქვს ჰაერში არსებული სხვადასხვა აირები. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობთ ყურადღებისთვის.